ცნობები ფრონტის ხაზი და საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრი ახლა უკვე რუსეთის ტერიტორიაზეა. უკრაინის შეერაღებული ძალები კურსკის მიმართულებით შეტევით ოპერაციას განაგრძობენ. რუსეთის სასაზღვრო რეგიონების დაცვას აძლიერებს და მუქარი შემცვალ გზავნილებს ახშირებს. რაც შეეხება უკრაინას, იქ ბრძოლის მთავარი ხაზი პოკროვსკის მიმართულებაზე გადის, საიდანაც ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ცეცხლის შესაწყვეტად და კონფლიქტის მშვიდობიანი გზით დასარესრულებლად საერთაშორისო ძალის ხმება არ წყდება, თუმცა კურსკში ოპერაციის დაწყებამ მოლაპარაკებების პერსპექტივა კიდევ უფრო ბუნდოვანი გახადა. Რუსეთის თავდაცვის სამინისტროს განცხადებით, რუსულმა ძალებმა დონეცკის რეგიონში სტრატეგიულად მნიშვნელოვან ლოჯისტიკურ კვანძზე კონტროლი მოიპოვეს. საუბარია ტორეცკთან მდებარე ქალაქ ნიუ-იორკს ემატივე ცნობით, უკრაინული ძალები ახლა ძერჟენსკის სახელობის ქარხნის ტერიტორიის მიმდებარე დაგრძელებენ წინააღმდეგობის გაწევას. რუსული მხარე ასევე იუწყება, რომ წარმატებული იერიში ჰქონდათ ხარკოვის, სუმის, დონეცკისა და ზაპოროჟიეს რეგიონებში და მოიგერიეს უკრაინული კონტრთავდასხმები. Ukrainuli mkhare New Yorkis dakargvas aradasturebs matitkmit mocinaaghdege Toretskis mimartulebaze mat choris New Yorkisa da Zalizhnis sasakhlebebisken 24 jer sheetsada tsintatsevas Genshtabis tkmit bolo periodchi tavdasmebis didi tsili Pokrovskis mimartulebaze modis frontze rtuli vitarebis shesakheb saubrobs prezidentits Armiis khelmzghvanelma momatsoda informatsia frontis khazze arsebul vitarebaze kerzod Pokrovsktan da Toretsktan tavdasmis shesakheb situatsia rtulia magram bichebi aketeben qvelapers rata gaanadguron okupanti armiis sardalma aseve momatsoda informatsia Kurskis mimartulebaze chven dasakhul amotsanebs uagzevt რაც შეეხება კურსკს, უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარ სარდლის ალექსანდრ სირსკის ცნობით, უკრაინელი სამხედროები ამ დროისთვის 93 დასახლებულ პუნქტსა და 1200 კვადრატულ კილომეტრზე მეტ ფართობს აკონტროლებენ და მის სიღრმეში 35 კილომეტრით არიან შესული. რუსული მედიის ცნობით 6 აგვისტოს უკრაინის შეიარაღებული ძალების მიერ რეგიონში ოპერაციის დაწყების შემდეგ 31 ადამიანი დაიღუპა და 143 დაშავდა, თუმცა ვრცელდება ცნობები უგზო უკვე დაკარგულთა შესახებაც. მოსკოვის მერი სერგეი სობიანინკი დედაქალაქზე დრონებით განხორციელებული მასშტაბური შეტევის შესახები უწყება. როგორც ის ტელეგრამში წერს, საერთაშორისო თავდაცვის ძალებმა პოდოლსკთან მოიგერიეს 3 დრონი. მათი ჩამოგდების შედეგად წინასწარი ცნობებით არავინ დაშავებულა. მისივე განცხადებით ადგილზე მუშაობენ საგანგებო სიტუაციების სამსახურები. მოგვიანებით სობიანინმა მოსკოვის მიმართულებით გაშვებული კიდევ 4 დრონის მოგერიების შესახებაც გაავრცელა ცნობები. რაც შეეხება ჩვენს მტრებს, რომლებიც ვახსენე, ისინი განაგრძობენ ჩვენი ქვეყნის დესტაბილიზაციის მცდელობებს. ეს ცხადია. ისევე როგორც ჩვენ ვებრძოდით ტერორისტებს, დღეს ჩვენ გვიწევს ბრძოლა მათთან, ვინც დანაშაულს ჩადის კურსკის ოლქში, დონბასში, ნოვოროსიაში. თუმცა ისევე როგორც მივაღწიეთ ჩვენს მიზნებს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში, ჩვენ მივაღწევთ ამ მიზნებს ნეონაციზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. ჩვენ აუცილებლად დავშჯით დამნაშავეებს, ამაში არანაირი ეჭვი არ შეიძლება იყოს. განვითარებული მოვლენების ფონზე რუსეთის თავდაცვის მინისტრმა ანდრეი ბელაუსოვმა სასაზღვრო რეგიონებში ბელგოროჯი, ბრიანსკსა და კურსკში 3 დანაყოფი გაგზავნა, რომელთაც უკრაინელებისგან ადგილობრივი მოსახლეობა და ტერიტორიები უნდა დაიცვან. გენშტაბის წარმომადგენლები და ბელგოროდის, კურსკისა და ბრიანსკის დაჯგუფებების მეთაურები პასუხისმგებელი არიან მშვიდობიანი მოსახლეობისა და ტერიტორიების დაცვაზე დრონებისა და სხვა სახის თავდასხმებისგან. მოსკოვის მიერ კურსკში მცირე რაოდენობით სამხედრო ძალის გაგზავნის შესახებ ინფორმაციას ადასტურებენ პენტაგონშიც. პენტაგონი კურსკის ოპერაციის გრძელვადიანი ამოცანების შესახებ საკითხს უკრაინასთან განიხილავს. უწყების პრესმდივნის პატრიკ რაიდენის თქმით, პრეზიდენტმა ზელენსკიმ განაცხადა, რომ უკრაინა კურსკში ბუფერული ზონის მოწყობას აპირებს. ვაშინგტონს უკრაინელებისგან მათი ამოცანების შესახებ მეტი ინფორმაციის მიღება სურს. რაც შეეხება კურსკში მათ ოპერაციას, უკრაინელებმა აიძულეს რუსები თავი დაეცვათ. ამ ოპერაციამ ცხადია მოახდინა კრეატიულობისა და საბრძოლო უნარების დემონსტრირება, მაგრამ როდესაც საქმე მიდის უკრაინელების გრძელვადიან მიზნებამდე, ჩვენ ამას ჯერ კიდევ განვიხილავთ მათთან. უკვე 4 დღეა ძლიერი ხანძარია როსტოვის ოლქში ნავთობბაზაზე, რომელზეც დრონებით იერიში 18 აგვისტოს განხორციელდა. 42-მდე გაიზარდა დაშავებულთა რიცხვი. ცეცხლის ჩაქრობას კი 500-ზე მეტი მეხანძრე ცდილობს. საბრძოლო მოქმედებების ფონზე, რომელიც უკვე რუსეთის ტერიტორიაზეც მიმდინარეობს, უკრაინაში კონფლიქტის მშვიდობიანი გზით დარეგულირების პერსპექტივის განსახილველად უკრაინაში ჩასვლას გეგმავს ინდოეთის პრემიერ-მინისტრი, რომლის ვიზიტიც კიევში 23
აგვისტოს გაიმართება. თუმცა მტრის სრულად განადგურებამდე მოლაპარაკებებს გამორიცხავენ მოსკოვში. რუსეთის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე დიმიტრი მედვედევის თქმით, კურსკში განვითარებულმა მოვლენებმა მშვიდობის თემაზე საუბარი დაასრულა და მტრის სრულ განადგურებამდე არანაირი მოლაპარაკებები არ იქნება.